პოლიტიკური კრიზისი, რომელიც კიდევ უფრო ბუნდოვან ფაზაში გადავიდა და მეთანხმებით ბატონ დანიელსონის ვიზიტთან დაკავშირებით ასაკურველი არ არსებობდა იმის მოლოდინი, რომ აუცილებლად შედგებოდა შეთანხმება, მაგრამ რომ შეიძლება შემდგარიყო ეს მოლოდინი ნამდვილად გაჩნდა. თქვენ როგორ ხედავთ ახლა არსებულ პროცესს? როგორ აღწერდით თქვენ? ხო, გახარიო რომ დავამთავროთ, ხო მის პასივში უამრავი რამეა, მაგრამ ერთი მაინც უნდა ითქვას, პირდაპირ ივანიშვილის და რუსეთის დავალებით მან ჩაძირა ანაკლის პროექტი. და ჩვენ ვიცით ეს წერილები მიმოწერა ხაზარაძესთან, ჯაფარიძესთან, ის ასე თქვა დოკუმენტი, რომელიც შემდეგ მასში ლონდონში ექსპერტიზის სახით იყო გაგზავნილი და 28 ასე თქვა ეს იყო თითისანაბეჭდი დალბა შეიძლება მისიც იყო. ამიტომ ანაკლის ჩაძირვას არავინ არ აპატიოს მას. ასე რომ რაღაცა პოლიტიკური ამბიციის ქონა, მის პოლიტიკური თუ ეკონომიკური ჩავარდნილი წარსული შემდეგ ცოტა არ იყოს, არ არის სერიოზული. ისე ვიმეორებ, შეეცდება რომ ივანიშვილის ასე თქვა პლანზე რაღაცა მაგიდაზე ადგილის მოპოვებისთვის იბრძოლოს. რომ შევაჯამოთ ეს საკითხები, ეს არის საქართველოს ნების ჩამოშთის ერთ-ერთი და ასე თქვა ნიშანი და სხვადასხვა მოწინააღმდეგე მხარეები მიესალმებიან ამას, ეს ასეთი მეთოდია, რაც უფრო მეტი წავა მათი გუნდიდან და მარტო დარჩებიან, უფრო ასე თქვა კარგად იქნებიან ივანიშვილის კარზე და ძალიან სასაცილოა რომ ზოგი აქებს ხოლმე დეპუტატები ან სხვა პოლიტიკური დაჯგუფებების წევრები რომ აი მიესალმებიან მის წასვლას და გულში კი უხარიათ და წახვედი ასე აქცია ზურგი ივანიშვილს აი ნახავ ახლა აქ ჩვენ როგორ გავიჯაჯილებთ მაგრამ ასე არ იქნება სერიოზული ბზარი არის ქართულ ოცნებაში მიუხედავად იმისა რომ ივანიშვილი ჩრდილშია აი ამ ჩრდილიდან მართლობის მისი შედეგი ჩვენ ნახე და ყველაზე ასე ვთქვათ მონომორჩილი და მისი მარიონეტი დასვა პრემიერ-მინისტრის სავარძელზე რომლის ყველა ნაბიჯი ევროპაში თუ შეგინდა არის წარუმატებლობის ასე ვთქვათ განსახიერება. ამიტომ ამ კრიზისის გაღრმავებაში შესაძლებელია შიდა დაპირისპირება მითამაშოს თავისი როლი. აი თქვენ როგორ ხედავთ მომავალს ზოგადად შეთანხმების, ну თავისთავად მთელი ამ პროცესის განმავლობაში ჩვენ გვესმოდა როგორც მოწოდებები ორივე მხარის მიმართ რომ უნდა შემდგარიყო შეთანხმება მათ შორის საქართველოს დასავლელი პარტნიორების მხრიდან მხარეებიც საუბრობდნენ იმაზე სხვა საქმეა შემდეგ როგორ შედგა ეს უშუალოდ პროცესში მაგრამ რომ ისინიც მზად იყვნენ განსაკუთრებით შარლ მიშელის ვიზიტის შემდეგ რომ ეს საუბარი შემდგარიყო და შემდგომში ჩვენ ნახეთ ოპოზიცია მოყვა პრინციპში თუ როგორ მიმდინარეობს არებდა ეს პროცესი და როგორ ხდებოდა მოლაპარაკებების პროცესში თვითონ ჯერზე დოკუმენტში კიდევ პირობები კიდევ უფრო ვარესი გამომდინარე იქიდან რომ უკიდურესად ხისტი პოზიცია აირჩია ქართულმა ოცნებამ. აი ამ სიხისტის პირობებში და არსებული რთული ვითარების პირობებში თქვენ როგორ ხედავთ ზოგადად პოლიტიკური კრიზისის მომავალ საქართველოში? ეს პროცესი არ დამთავრებულა და თუ გონია ქართულ ოცნებას რომ ახლა გადააგორა ახლა ერთი ასე თქვა კრიზისული პერიოდი და აი ამ მოლაპარაკების ასე თქვა პროცესი დან გამოვიდა მეტნაკლებად ასე ვთქვათ იმ მიზნებით, ანუ მიზანი რა არის, რომ არავითარ დათმობაზე არ წავიდეს და კლავებ გაუჭებიან ხელისუფლებას, ეთაც კიდე უფრო აღმავებენ კრიზისს. ამიტომ ქვეყანაში ამ კრიზისის გაღმავების საშუალებას უკვე არ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორები არ მისცემ ქართულოსნებას. ნედან ეს არ არის ივანიშვილის ასე ვთქვათ სამფლობელო და სამმართველო, ეს არის ქვეყანა, რომელსაც აქვს უდიდესი გეოპოლიტიკური როლი ამ რეგიონში და ნატოსა და ევროკავშირის ერთგული და დემოკრატიული ასე ვთქვათ პარტნიორი და კონსული ან დაწყებული აგერ საქართველოსთან იაპონიამდე არ ყავს დასავლეთ მოკავშირე ისე და ჩვენ ვხედავთ რომ ამ რეგიონში რა პროცესები მიდის მეთუმეტეს ძალიან ბევრი ქვეყნის მიერ რაღაც რევიზიები ხდება მათ შორის ნატოს წევრების ამიტომ საქართველოს იმდა მნიშვნელოვანი ქვეყანა რომ არავინ არ ჩაუგდებს იმას აკია ოლიგარს საჯიჯგნად მეორე ხალხი ქართული ხალხი დაიცავს თავის ასე ვთქვათ დემოკრატიულ უფლებებს და ის საპროტესტო აქციები რომლებიც იქნება ეს უბრალოდ ამაზეც მინდა გითხოთ რითი იქნება ოპოზიციის კამპანია ახლა განსხვავებული ხო ამიტომ ერთი პროცესი საგარეო პროცესი გაგრძელდება საგარეო პროცესი როგორც ამერიკიდან ასევე ევროკავშირიდან და უკვე საუბარი არის უკვე ღია სანქციებზე ისეთი ადამიანები საუბრობენ და ისეთი გავლენის მქონე ექსპერტები თუ ხელისუფლებასთან დაახლოებული თუ ხელისუფლებაში ნამყოფი პირები დასავლეთში მათ შორის პოლიტიკოსები იგივე სენატში იქნება თუ ეს ევროპარლამენტში რომ სანქციების საკითხი უკვე მწიფდება.
ნუ რა ვის, ნუ გონია, რომ ეს არის ლიტონის სიტყვები. რა საერთოდ ხელისუფლებაში არ იყო აგერ უკრაინელი კალამოისკი, იყო ერთი ბიზნესმენი, რომელიც ოლიგარქია, რომელიც ასე ვთქვათ, გარკვეულ პროცესში მონაწილეობდა. თუმცა სანქციები წარ ბევრად ხანგრძლივი პროცესი არის ხოლმე და არასწორი მოლოდინი შექმნა. არ არის მათ შორის ახლა ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომ ეს შესაძლოა იყოს უახლოეს მომავალში მინიმუმ პოლიტიკური კრიზისის განმუხტვის გზა. ვინმე წარმოედგინა ეგ კალამოისკის რომ ამერიკენები გამოაძევებდნენ, მისი ოჯახი იქ იყო და თავი ხუჭი ეგონა და სადარი კაცშვილმა არის ეს. სადარი ახლა არც მისი ოჯახი და არც თავად ამერიკაში მას არ მიესვლება და ან და პლახატნი უგზავნა ვაფშე. ჩემი შეხება შეიძლება კალამოისკის რისთვის დაუწესეს მას სანქციები და დაუწესეს ძალიან ელემენტარულ რაღაცებს. უკრაინაში დემოკრატიული პროცესის ძირგამოთხრისათვის, რომელიც 7 წლის წინ რაღაცა კორუფციული თუ არადემოკრატიული სანქციები ჩაიდიდა. ერთადერთი მარტო ივანიშვილის სანქციების დასაწესებლად საკმარისია ის აქცია არჩევნების წინ, როდესაც მოქალაქეები მოისყიდა და აი ამ გაჭირვებულ და უმძიმეს გაყატაკებულ ქვეყანაში 2000 ლარამდე ადამიანებს ეს ვალი ჩამოაწერა. ამიტომ ივანიშვილის პერსონალური სანქციების ასე ვთქვათ საკითხი მომწიფდა და ნუ გონია რომ ეს არის შორს და ივანიშვილი მაშინ გაიგებს ასე ვთქვათ და მაშინ მიიღებს გაწყვეტებას რომელიც ოდესაც ნამდვილად შეიგრძნობს საკუთარ თავზე საკუთარ ჯიბეზე იმ სანქციების ასე ვთქვათ სუსს რომელიც მას ელოდება. ამიტომ შიდაზე წოლა მათ შორის ის პროცესები რაც ახლა მიდის მზადება მათ შორის დიდი აქციისათვის საგარო ზეწოლა ერთობლიობაში შექმნის იმ პირობას რომ ქართულოსნებას მოუწევს დათმობაზე წასვლა. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ქვეყანა არათუ ამ ხელისუფლებას არათუ 4 წელიწადი არამედ 4 თვეც ვერ გადაიტანს. მადლობა ბატონ რომან, ნომა გოცირიძე იყო ჩვენი სტუმარი.